ჩვენ კვლევაში სხვა მრავალ ფაქტორებთან ერთად რაც გავლენას ახდენს სტუდენტების მოწყობაზე არის აქ რაც ითქვა პირველ რიგში ეს არის საფასურის და გადასახადის საკითხი რაც სერიოზული პრობლემა არის და კომპლექსური პრობლემა არის რაც მთლიანად აწვება შინამეურნეობებს ოჯახები აფინანსებენ ამ გადასახადებს აქ არის ერთი დიდი კატეგორია რომელიც ემიგრანტების მეშვეობით ფინანსდება ეს სწავლის გადასახადი ასევე გვაქვს სესხის მიხედვით გადასახადების გადახდის პრაქტიკა ძალიან სერიოზულად და იაგო მიცის შემზე უკეთ ევროსტუდენტის მონაცემებიც აჩვენებს რომ ჭარბვალიანობით ქართველი სტუდენტები გამორჩეულები არიან მთლიანად აღმოსავლეთ ევროპაში და მეორე საკითხი ეს არის საცხოვრისთან დაკავშირებული საკითხები და თუ ვნახავთ კმაყოფილებას დისტანციური სწავლებით კმაყოფილებით ვინ გამოირჩეოდა ესენი იყვნენ რეგიონში ცხოვრების სტუდენტები და არა იმიტომ რომ მათ სწავლა ეზარებოდათ და მარტივი გამოსავალი იმიტომ რომ მათთვის დაიზოგა ძალიან მნიშვნელოვანი და საარსებო თანხა რომელსაც ისინი ზოგავდნენ აი მათ ამსასხორებ და აქაც საკითხავი რას უწოდებთ სახლს ხო აი ესეც ამგლევაში გამოჩნდა ეს სახლი არ არის კლასიკური გაგებით სახლი ხო აქ აი არ ვიცი ეს კვლევები შეიძლება სახელმწიფოს რომელიღაც უცხოებს ჭირდებოდეს მაგრამ ყველაზე ტრაგიკული რაც გონია არის ის რომ ჩვენ არ ნაგვიწევდეს უნივერსიტეტთან კვლევებით მკისებულებებით საუბარი სტუდენტების სოციალურ საჭიროებებს ხო ესენი ამ ქალაქში ცხოვრობთ ხედავთ როგორ გადაკეთდა ფარეხები გარაჟები საცხოვრებელ სახლებად რომელსაც აქირავებენ სტუდენტებს 300-400 ლარად და აი ამ ჩიხურ სიტუაციაში ვართ და მე მგონია რომ აი ესე თქვენ კითხოს ვამდით რომ აი რა გახდა ეს ორი თვე ხო ესე რატო ასე პრინციპულოზიას რატო იკავებს მე აქ მგონია და აი ჩვენ ძველი თანამებრძოლებიც ვართ ეს პრობლემა ყოველთვის იყო ეს არის შიში პრეცედენტის არ დაშვების რომ სტუდენტების მოთხოვნა დაკმაყოფილდა ხო ეს ყოველთვის იყო და ესეც არის ახლა ეს სამთავარი ფაქტი რაც მე მგონია თქვენ